მოგესალმებით. კიდევ ერთხელ ბატონებო და მინდა გითხრათ, რომ დემოძრაობის ლიდერი გახლავთ ქალბატონ ინა. ერთიანი საქართველოს. ხო, ნუ ეს აბრევიატურა ძალიან გრძელი გამბა. წუთები და მოვიგო და გითხოვთ ერთს, მე გამიხარდა, რომ დღეს თქვენ ხელმოწერები დაიწყეთ თელს თბილისში და აი ამ კორონა ვირუსის ისტერიაში ყოჩა თქვენ რომ არ გეშეგეშიდა და ამდენი ხალხის მოზიდვა შეეძელი და მაინტერესებს აი ერთი კვირა დარჩა და გუშინელ იდიოტობაზე სულ აღარ მიდა საუბარი, მაგრამ თქვენ თავად როგორ ხედავთ რამ მდგომარეობა საქართველოში და გულწრფელად მინდა რომ მაქსიმალურად დაგითვო დრო და რას ფიქრობთ აწყოზე და მომავალზე. დიდი მადლობა ბატონ დავით, მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს. მადლობა რომ დაიწყეთ დღევანდელი ჩვენი ხელმოწერებით, იმიტომ რომ ფიქრობ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. ვერ გაბედავდა ამას. ხო, სამწუხაროა რომ ხელისუფლებამ ნამდვილად არიზრუნა მოსახლეობაზე პანდემიის პირობებში. თქვენ გახსოვთ ძალიან კარგად, ჩვენ თქვენს ეთერში საუბრობდით, როდესაც ჯერ კიდევ ასე ვთქვათ, პირველი ტალღა იყო. მაშინ ჩვენს გეგმაში, რომელიც მთავრობა შევთავაზეთ მოსახლეობის დასახმარებლად, იყო ასე ვთქვათ, სესხების გადავადება სამი თვით, ეს გაითვალისწინა მაშინ ნამდვილად მთავრობამ, რაც მისასალმებელი იყო, მაგრამ ჩვენ მაშინვე ვამბობდით, რომ სამი თვით გადავადება არ იქნება საკმარისი, იმიტომ რომ სრულიად ნათელი არის, რომ მთელ მსოფლიოში ეკონომიკური კრიზისი მოდის და მოვიდა უკვე. ყველა ცნობილი ნობელიანტი და ეკონომისტი ლაპარაკობს იმაზე, რომ განვითარებულ ქვეყნებში 3-დან 5 წლამდე იქნება ეს კრიზისი, რაც ნიშნავს სამწუხაროდ იმას, რომ საქართველოსნაირ ქვეყნებში, სადაც ეკონომიკა ძალიან მოწყვლადი და მყიფია, კრიზისი იქნება 5-7 წელი თუ მეტი არა. ამიტომ გასაგებია, რომ ჩვენი მოსახლეობა კიდევ უფრო მძიმე და რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდება. თან ელემენტარული არის ბატონ დავით, იცით, რეალურად პანდემია დღეს რაც ხდება მსოფლიოში და რაც ხდება საქართველოში, ეს არის ფორს მაჟორი. ეს არის ესე ვთქვათ განსაკუთრებული მოვლენა, ანუ ფორს მაჟორის განმარტება ხომ რა არის? ფორს მაჟორის განმარტება არის, რომ ეს არის განსაკუთრებული მოვლენა, რომლის ესე ვთქვათ წინასწარ პროგნოზირება, ან რომლის წინ აღდგომაც ადამიანს არ შეუძლია. ანუ ვერ აღუდგები ამას. ვერ აღუდგები წინ, ამიტომ ადამიანები აღმოჩნდნენ ისეთ მდგომარეობაში, რომ სრულიად სხვა რეალობაზე ჰქონდათ გათვლილი, მაგალითად კრედიტს რომ იღებდნენ, ვთქვათ, მუშაობდნენ, სტაბილური შემოსავალი ჰქონდათ, თუნდაც თვითდასაქმებულს ყოველდღიური ცოტა, მაგრამ მაინც რაღაცა ჰქონდა და უცებ ეს ადამიანები დარჩნენ ქუჩაში. ამიტომ ჩვენ გავაკეთეთ ესეთი, ესე ვთქვათ, დეკლარაცია და პეტიცია, სადაც დავწერეთ, რომ ვინაიდან რეალურად COVID-ი არის, ესე ვთქვათ, ფორს მაჟორული ვითარება, მთავრობამ აიღოს ვალდებულება მოქალაქეების წინაშე, რომ ბანკებმა შეაჩერონ პროცენტის გადახდა პანდემიის შემდგომ აღებული სესხების, ახლა ეს არ ეხება 5 და 10 წლის წინ აღებულ სესხებს, ბუნებრივია. პანდემიის შემდეგ აღებული, პანდემიამდე აღებული სესხებისა, ხო? ანუ რაც წინ არის, ვიდრე პანდემია მოვიდო და უფრო სწორად, არასწორად თქვი, და შეაჩეროს სესხების პროცენტის დარიცხვა, ჩამოაჭრას ჯარიმები, რომელიც დაადეს ადამიანებს ამ პანდემიის განმავლობაში, რადგან ვერ გადაიხადეს, და ჯერჯერობით შეაჩეროს ზირით ახის გადახდაც. ძირი თახის გადახდა უნდა შეჩერდეს მინიმუმ პანდემიამდე. მინიმუმ პანდემიამდე. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მოსახლეობისთვის გაგვეცნო ეს ინიციატივა და დავიწყეთ მეტროებთან ხელმოწერების შეგროვება. აი მაინტერესებს რეაქცია მაგრამ. გასაოცრად დღეს აღმოჩნდა, რომ პრაქტიკულად, აი სულ ცოტა ხნის წინ ვიდრე წამოვიდოდი, მოვიდა ის ჯგუფი, რომელიც მეტროსთან იყო, პირველი ხელი მე მოვაწერე, ესე ვთქვა, სიმბოლურად. მე მოვაწერე ხალხს. რუსთაველის მეტროსთან და დაახლოებით წუთში ერთი ადამიანი აწერდა ხელს. რას მეტად ამდენი? წუთში, რა თქმა უნდა, ბატონ დავით, იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობის 90% არის ბანკის ვალებით დამძიმებული. და როგორ შეიძლება მთავრობა ამაზე არ იფიქროს? ასე რომ, რა თქმა უნდა, ხა ძირფასო მეგობრებო, მე დარწმუნებული ვარ, ხა ჯერ ერთ კვირაში არჩევნებია და მთავრობა არაფრის გამკეთებელი რო არ არის ზუსტად ვიცი, მაგრამ მე გაძლევ სიტყვას, რომ არჩევნების შემდეგ უკვე საპარლამენტო ინიციატივით გამოვალ აი ამ თქვენი პეტიციების და ხელმოწერების ესე ვთქვათ საფუძველზე და აუცილებლად მივაღწევ იმას, რომ დიახ ფორს მაჟორული. არა, მაგის მიღწევა ესე. არა, მარტივიც არ არის ბატონ დავით, მაგრამ ბანკები რომ არ ჩამოიშალონ, ამისთვის საჭირო იქნება, რომ ეროვნულმა ბანკმა რეგულაციები დააწესოს ისეთი, რომ ერთის მხრივ არც საბანკო სექტორი არ ჩამოიშალოს, რა თქმა უნდა, მაგრამ მოსახლეობა არ დავახრჯოთ. ახლა მოსახლეობა თუ აღარ გეყოლა, ახლა ბანკი რაღაც გინდა, ხო? ეს არის ძალიან გაკეთებადია პარლამენტში მიღწევა ამის შეიძლება. აბსოლუტურად, ამ მე ვერ წარმომიდგენია რომელიმე პოლიტიკური პარტია, რომელიც ამაზე ელემენტარულად უარს იტყვის. და თქვენ რომ ძალიან ხელს მოვაწერო, ჩვენ არა მარტო მეტროებთან, ეხა ხვალ უკვე დღეს იყო პირველი, ესე ვთქვათ,
რუსთაველის მეტროსთან ხვალ იქნება უკვე ყველა მეტროს ადგურთან პრაქტიკულად ეს ხელმოწერები გაშლილი და ამავე დროს შეგიძლიათ მეგობრებო ონლაინ პეტიციასაც მოაწეროთ ხელი ხვალიდან უკვე ონლაინი ჩაირთვება ჯერ ესე ვთქვათ პროცედურებს ველოდებით და ხვალინა შეგიძლიათ ხელი მოაწეროთ. ასე რომ ვფიქრობ რომ ერთ-ერთი ისაკითხი რომელიც ჩვენ სხვათაშორის აი ამ ჩვენ პროგრამაშიც ქონდა ბატონო დავით, იმიტომ რომ აქ სხვა თემებთან ერთად ჩვენ გვაქვს ესე ვთქვათ საშეღავათო სისტემა პანდემიის პერიოდში, ეს ინიციატივა ჩვენ აქაც ქონდა როგორც მოგახსენეთ. ერთსაკ ეს ინიციატივა, მაგრამ თქვენ კონკრეტულ საქმეზე გადახვალეთ. კი ბატონო, დიდი მადლობა, ეგრეიან ამბობთ. სხვაჭო ტრიბუნა ამას იძახის 3 თუ 4 თვე არის სხვაჭო ლელოც ამას ამბობს ბევრი პარტია აფიქსირებს რომ აი რატომ არ როგორც ამერიკაში მოხდა და გადაუვადეს ეს და არაკეთებენ პარლამენტს ფეხებზე კიდე ქადანს ხოცებს ვარადარდეთ ესა და არ არის მე ეს თვითონ კრედიტი მხოლოდ ქართო ბანკიდან აქვს და ისიც ესე ვთქვათ არეჩქარებად არის გამატონო ნინო თუ კი ეს შედეგს გამოიღებს ძალიან კარგი იქნება და ისე 9 დღე დარჩა თუ არავსდები არ იმდრომდე რომ ეს ქართული ოცნება აღარ იქნება დომინანტი პარლამენტში იმედია არ რაღაც მოცემულობა ეგეთ ეხლა საკონტროლო პაკეტი უჭირათ აღარ იქნება 9 დღის შემდეგ დამთავრდება ოფიციალურად ამათი პარპაში ქვეყანაში გაქვთ მოლოდინი რომ თქვენ ამაში სხვა პარტიებს აიყოლიებთ შეხვედით პარლამენტში? აი ამ ინიციატივაში რა თქმა უნდა ამაში ნამდვილად დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ეხა მეტნაკლებად არ ვიცი ხა თუ მარტო საარჩევნოდ ლაპარაკობდნენ, ვერ გეტყვით, მაგრამ ყველა გვეთანხმებოდა იმაში რომ დიახ რაღაცა პროცენტი თქვათ და ჯარიმა და ასე შემდეგ მოსახლეობას არ უნდა დაეკისროს. ანუ უბრალო უმრავლესობით შეიძლება რა ამის გატანა პარლამენტში? ოკეი, ამის გატანა შესაძლებელი იქნება უბრალო უმრავლესობით, ეს არ იქნება ნამდვილად პრობლემა. და ეროვნულად მართლა უნდა შეიცვალოს მთავრობა და იყოს მოვიდეს ისეთი მთავრობა რომელიც ეროვნულ ბანკს გამოიყენებს არა მარტო საკუთარი ესე ვთქვათ პოლიტიკური მოსაზრებებისათვის და არა საკუთარი პოლიტიკური მოსაზრებისთვის არამედ რეალურად იმისათვის რომ მონეტარული პოლიტიკა ზოგადად ეკონომიკა ზოგადად ესე ვთქვათ ქვეყანაში წარმართული ეკონომიკური და სავალუტო პოლიტიკა იყოს სწორი და ასეთ შემთხვევაში არც ბანკები ჩამოიშლება და მოსახლეობა ცოტა სულს მოითქვამს იმიტომ რომ ეხა ბატონო და შეხედეთ რა ხდება რა მე არ მინდა დაფიქცება ვიცი კაცო ჩვენ და გვახშობ ბანკი აი როგორი სიტუაცია არის იცით აი ეხა უკვე ბანკი ლამის ამაზეც კი აღარ არის ლაპარაკი იმდენად გაუჭირდა მოსახლეობას და ქართული ოცნება ჩვენ უსინდისოდ გვეუბნება რომ შემცირდა სიღარიბეო ნუ ეხა წარმოუდგენელი ცინიზმია მე დღეს რომ მოვისმინე რომ ადამიანები ჯერ მოზარდები რა საშინელებაა როცა მოზარდი დანაშაულზე მიდის ხო ნუ მთელი მისი ცხოვრება ამ ჭრდილის ქვეშ უნდა იყოს ეხა მას შეიძლება მე არ მინდა ხა გადაუსვა ხაზი იმ მოზარდების ცხოვრებას და მათი ოჯახებისას, ვისაც რაღაცა გადაცდომა ქონია, ყოფილა შემთხვევა რომ რაღაცა გადაცდენა ქონია მოზარდს, რაღაცა ესე ვთქვათ მძიმე შემთხვევა ციხეშიც მომხდარა და მერე საუკეთესო ადამიანები დამდგარან და ძალიან ცნობილები და ყველაფერი, მაგრამ მძიმეა ეს ძალიან ოჯახისთვისაც მძიმე გადასატანია და მოზარდისთვისაც, ხო? დღეს ჩვენ შევხედეთ ორი ბავშვი პრაქტიკულად როგორ ესე ვთქვათ იღუპავს თავს რეალურად, შედის მაღაზიაში რაღაცების მოსაპარადად თან აი რა დავიჭირე იცით ბატონ დავით აი ესეთი სასოწარკვეთა რომ ჯერ ერთ მაღაზიას მიადგნენ მერე მეორეს მიადგნენ ანუ ეს არ იყო დაგეგმილი რაღაცის გაკეთება ეს იყო რაღაცა სასოწარკვეთილებით გაკეთება ხო ანუ გამართლება კი არა აქ მაგრამ ახსნას ვთქვით და მეორე უკაცრავად მეორე აი როდესაც საცხობში და თონეში შევიდა ადამიანი ხო აი ეს ხო როგორი გაჭირვება არის გეთახმევით კლეპტოკრატია უნდა გამოვყოთ მე მგონი აი ამ ბავშვებში მით უმეტეს ზოგს ეს პათოლოგია მოყვება გენეტიკაში ზოგს არა და აი ის ვინც თონეში შედის აშკარად შიმშილით და აშკარად შიმშილით შედის აი ამა სახელმწიფომ უნდა მიხედოს გასო აი ეს რაღაცა მინიმუმი ქულები უნდა მოირგონ და არც ხა ბანა და შეერი ოჯახებია. იცით რა? არა ვართ ესეთი ღარიბები, ქალბატონო. არა, ნამდვილად არა, ჩვენ არა ვართ მდიდარი ქვეყანა, მაგრამ ნამდვილად არა ვართ ისეთი ღარიბი, რომ ადამიანები შეერი იყვნენ, მით უმეტეს, როცა 7 მილიარდის პატრონი ყავს ხელისუფლებაში. მე გამახსენდება თუ ამას მიყვებით პარლამენტში და ამათეთ უბრალოდ ჩვენ რა გვაქვს ბატონო დავით, ჯერ ერთი მინდა გადმოგცეთ ჩვენი პროგრამის მინივერსია, ასე ვთქვათ, ჩვენი დამთავრების შემდეგ.
და ნახავთ ხა ჩვენ აქ გვიწერია საარსებო მინიმუმთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომ საარსებო მინიმუმი უნდა გაიზარდოს, ხოლო მინიმალური პენსია უნდა იყოს მასზე არანაკლებ 50%-ით მეტი. პენსიაც ყოველწლიურად უნდა გაიზარდოს, სტაჟის და დამსახურების მიხედვით უნდა იყოს და გარდა ამისა თანამდებობის პირების ხელფასების ზრდა ან პრემიების გაცემა უნდა აიკრძალოს, თუ მოცემულ წელიწადში ვერ მოხერხდა პენსიების გაზრდა. ფიქრობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ რაც შეეხება ეხა საარსებო მინიმუმს, მინდა ამ თემას დაუბრუნდე ბატონო დავით. ხელისუფლებამ გამოაცხადა, გახსოვთ, თქვენ ბიძინა ივანიშვილის პროგრამის პრეზენტაცია რო ქონდა, რომ ჩვენ შევამცირეთო ღარიბი ადამიანების სიღარიბე, შევამცირეთო და სოციალურად აუცილებლად რიცხვიო. იცით რის ხარჯზე შეამცირეს? შეამცირეს იმის ხარჯზე, რომ საარსებო მინიმუმი დაწიეს ქვეყანაში, მართლა ჟულიკები რა, აი მართლა ჟულიკები. საარსებო მინიმუმი დაწიეს ქვეყანაში, სადაც ფასებმა როგორ მოიმატა. ანუ პრაქტიკულად შეერი დატოვეს ისედაც სოციალურად დაუცველი ადამიანები. ეშმაკურად იქცევიან. არა, ნუ ხა ეშმაკურად, ხო, ეშმაკურად იქცევიან, მაგრამ არ შერჩებათ. მე ნამდვილად პირდები ჩვენს მოსახლეობას, რომ ეგეთ ჟულიკობას ჩემი ხელისუფლების დრო ყოფნა ხელისუფლებაში ყოფნის დროს ადგილი არ იქნება. რა და ბურჯანაძე ჟულიკობას ვერავინ ვერ დააბრალებს და ვერც ვერავის გადაგდებას ვერ დააბრალებს. შემეძლება გაკეთება, გეტყვით ვაშკაცურად. არ შემეძლება, გეტყვით, რომ არ შემიძლია და ნუ თუ ჩამოსაგდები ვიქნები და გასაგდები, გამაგდეთ. მაგრამ პატიოსნად ვიტყვი, რისი გაკეთება ვიცი, რა შემიძლია და რა არ შემიძლია. შეგეკამათებიან. აი თქვენ ახლა საპარლამენტო ბიოგრაფია გაგაჩნიათ. კი ბატონო. ახლა აღმასრულებელი ხელისუფლების, ესე ვთქვათ, კანდიდატი, ხო? რატო ჩვენ ვაპირებთ, რომ კოალიციო მთავრობაში ვიყოთ? არა, და თქვენ მაგალითად არა ფინანსთა სამინისტროში არ გემუშავიათ. ფინანსთა მინისტრი გამოგივა და ისეთ ტყელ-ტყელ ციფრებს დაგიდებთ. ბატონო, ამას ეხლა ვერ შევძლებთ, იქეთ წელს გავაკეთოთ, ეხლა ესაა სასწრაფო და ბატონო დავით. თულია პარლამენტში. არ ვიცი რომ ეს შეკითხვა დამისვით, არაფერი თული არ არის, მაგრამ მოდით ესე ვთქვათ, რა თქმა უნდა, მე ფინანსთა სამინისტროში არ მიმუშავე და არც ვაპირებ მუშაობას. განსხვავებით ქართულოსების მინისტრებისგან და ბიძინა ივანიშვილისგან, რომ სადაც გონია რომ ყველაფერი იცის. კანტიდან და ფილოსოფიიდან დაწყებული, ესე ვთქვათ, რა ვიცი, რითი დამთავრებული. მე არ მაქვს მაგის ამბიცია რომ ყველაფერი ვიცი. მაგრამ მე ვიცი რა ვიცი და რა არ ვიცი. ფინანსთა მინისტრობას არ ვაპირებ. არა, რაზგეულებით. მაგრამ მე შემიძლია მოვძებნო, არა, გეტყვით ახავე ბანო დავით. მე შემიძლია მოვძებნო ისეთი ადამიანი, რომელიც იქნება სუპერ პროფესიონალი და რომელიც ფინანსთა მინისტრობას შეძლებს. აი ამაზეა ლაპარაკი, როცა კოალიციურ მთავრობაზე ვლაპარაკობ. რატო ვლაპარაკობ მე იმას, რომ თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ მე და რამდენიმე ადამიანი პარლამენტში ჩვენ უკვე ვართ. იმ კანონიდან გამომდინარე, რომელსაც მივახციეთ ნაციონალურ მოძრაობასთან, ევროპულ საქართველოსთან და სხვებთან ერთად ჯდომით, ხო, რომ გვამადლიდნენ, რატო ზიხართ ერთათო? რო არ დამჯდარიყავით, ეგეც არ იქნებოდა. მე რამდენიმე ადამიანით პარლამენტში ვარ, მეგობრებო, მაგრამ ჩემი ამოცანა არის, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი იყოს ჩემი თანაგუნდელი პარლამენტში, რაც შეიძლება მეტი ხმა მივიღო თქვენგან და რაც შეიძლება მეტმა თქვენგანმა შემოხაზოს აი სამიანი და ერთიანი საქართველო, რომ მე თანაგუნდელები მყავდეს პარლამენტში და კოალიციურ პარლამენტში, შემდეგ და კოალიციურ მთავრობაში ჩვენი სიტყვა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი. სხვათა შორის, ბატონო დავით, თერჟოლაში მკითხა ერთმა კაცმა, რომ აი ქალბატონინო, თქვენ რო არ მოგვატყუებთო, ვიცითო, მაგრამ აი მარტო ხო არ მოდიხართო ხელისუფლებაში? აი ბატონო, სხვა პარტიები მეუთხარი რომ არ მოდიოდნენ. ხო და აიო, რამდენ პროცენტს შეძლობთ რო შეასრულოთო? მეთქვი, რამდენსაც მომცემთ ხმას, იმდენ პროცენტს მეტი. ეხლა ეგრე არ არის, რა თქმა უნდა, რამდენსაც ხმას მომცემთ, მაგრამ რაც მეტ ხმას მივიღებ, ხო? ბატონო დავით, თქვენ ხო ძალიან კარგად გესმით ეს. მით მეტი შესაძლებლობაა რომ ეს შესრულდეს. ეხლა რაც შეეხება ფინანსთა მინისტრი რას მეტყვის? ნახეთ, კი, მე ვიცი ძალიან კარგად და ფინანსთა მინისტრი სხვა პარტიებისთვის უფრო ექნება სათქმელი, არ მინდა ხა არავის ვაწყენიო, მაგრამ ზოგიერთი პარტიის ბიუჯეტს, ესე იგი იაპონიის ბიუჯეტი, თუ ეყო ჰა და ჰა, შეიძლება იაპონიას კიდე ერთი ქვეყანა დაჭირდეს. ჩვენი დაპირებები, ბატონო დავით, არის ძალიან ძალიან მოკრძალებული. მოკრძალებული კი არა, უფრო სწორად რეალისტური. და მე ხალხს არ ვატყუებ. ჩვენ რასაც აქ ვპირდებით, ამის შესრულება შეგვიძლია. მართალია, ჩვენც ვამბობთ აქ გადასახადების შემცირებაზე და ზოგიერთი ეკონომისტი მომიბრუნდება და მეტყვის, რომ აი როგორ აპირებთ ახლა თქვენ თანიძახით, რომ პენსიას მოუმატებთ, თანიძახით, რომ მასწავლებელს ხელფასს მოუმატებთ, თანიძახით, რომ სოციალურს გავზდი და თან გადასახადების შემცირებას აპირებო. ჯერ ერთი, გადასახადის შემცირებას ჩვენ არ ვაპირებთ ერთბაშად.
და ყველაფერზე და ყველა გადასახადისას. Აქ ჩვენ გვიწერია, რა თანმიმდევრობით ვაპირებთ გადასახადების შემცირებას, რაზე ვაპირებთ შემცირებას და რა რაოდენობით. Ეს ერთი. მეორე. Აქ არ არის მარტო გადასახადების შემცირებაზე, ბატონო დავით, დამოკიდებული ბიუჯეტში შეასრულებ თუ არა რამეს. აი რომ მოვა, ეხა ჩემ ფინანსთა მინისტრი რომ მოვა დაუშვათ, როდის იქნება ოქტომბერში არა, დეკემბერში დაუშვათ და იტყვის, რომ ამას ვერ შევასრულებო. ხო? იტყვი. გადაეხევა თავზე ეს დოკუმენტი, რატო იცით? იმიტომ რომ ბიუჯეტის წაკითხვა მე ვიცი, მაგრამ ჩემზე უკეთესად იციან კიდე იმ ეკონომისტებმა და იმ ადამიანებმა, ვინც არიან ჩემს გუნდში დაკავებული ეკონომიკით. ბიუჯეტში რომ მილიარდ სა უკაცრავად 140 მილიონ არა არა მილიარდ 400000 უკაცრავად მილიარდ 400000 რომ წარმომადგენლობითი ხარჯები აბა რა ხელა არის მანქანები მძღოლები სასტუმროები მივლინებები და ასე შემდეგ ამ გაღატაკებულ დაქცეულ ქვეყანაში როგორ შეიძლება ეს ნორმალურია და რომოა ფინანსთა მინისტრი და მეტყვის რომ ქალბატონო პენსიის ფული არ ამაქო და დავანახებ ამ მილიარდ 400000 საიდანაც მე 700 მილიონი უკვე ნაანგარიშები მაქვს აქ, რომ აი აქ რაც არის ამ პროექტის პროგრამაში გაწერია. 700 მილიონი ამაში უნდა დაიხარჯო, შევხედავ ერთი როგორი ბიჭი იქნება და როგორ მეტყვის ვერ გავაკეთებო რა. ბატონო ბენზინს ხარჯავენ 260 მილიონს. ბატონო დავით. აი კითხავთ ამას ესე ვთქვათ, ინტერესდებოდი და ჩვენმა ტელემაყურებელმაც მოისმინოს. ლონდონი მოგეხსენებათ არის 16 მილიონიანი ქალაქი. თქვენის აზრით რამდენი მანქანა შეიძლება ემსახურებოდეს ლონდონის მერიას? არის მე მგონი ალბათ 3-4. ხო? აი, ესე არის. ხუთი მანქანა ემსახურება 16 მილიონიანი ქალაქის მერიას. 30 მილიონი ახო. და სახან პირველ სადღაც გამახსენდა არ მახსოვს ბაღდადში თუ ოზურგეში და ვკითხე რომ აი თქვენ გამგეობას რამდენი მანქანა ემსახურება მე? უფრო მეტი. ვიდრე ლონდონის მერიას და აგერ არის ეს ხარჯები კაცო ხა მართლა გავხატავთ ჩვენ მოვასრო მინდა მოვასრო 7-8 წუთი დანშა იყავით თქვენ იყო მიშა იყო ჟვანია მაშინ აი ძალიან გულწრფელად მე მახსოვს აივაზესე გამოხვედი და ჩვენ ყველას დაველაპარაკებით ჩვენ ესე ხომ აი ვიც უნდათ ის დანიშნეს ფინანსთა მინისტრად ну პირველ პერიოდში მე რა წარმატებებიც იყო ბატონო დავით ხა არა როგორ არისო წარმატებები ხა გაზი არისო შუქი არისო გზა არისო 6-6 თვე პენსია არისო წელსაც მე-13 შეერი იყო ეხლაც შეერი იმიტომ არა სწორად წავიდა ისე აი მაგის მამი და ეხლაც ეხა ნუ მე ამ გოლცფერად გეოვნებით ა უფრო დიდი ესე ვთქვათ შანსები აქვს ტრადიციულ ორ პარტიას ხო იზენი ფინანსთა მინისტრი თავისას დასვამენ რაც არ უნდა ეკამათო და ეს თქვენი პროგრამის ეს და ლოგიკური და რაციონალური და შეახსენოთ არ გააკეთებ. ბატონო დავით, როგორ არის ცით? მოდით ესე ვთქვათ, რა თქმა უნდა, თუ მოხდება ისე, რომ ისე უმრავლესობა ექნება ქართულოცნებას, რაც გამოიწვია. არა, ხო, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა ვერ მოვა აბსოლუტური უმრავლესობის ხელისუფლებაში. ეს არის გამორიცხული, ბატონო დავით. ახლა თქვენ ხო იცით? ნამდვილად ყავს სამწუხაროდ ბიზნეს წყალობის პირველ რიგში. ბერკეტია ისეთი, რომ ვინც აიღებს ფინანსთა მინისტრის პორტფელს, უფრო მეტი ბერკეტია შინაგან საქმეთა მინისტრი. უფრო მეტი ბერკეტია ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. იქ ეხა კოალიციურ მთავრობაში რა თქმა უნდა ძალიან ძიმე იქნება მოლაპარაკება. დისკუსია მაგათთან დაგვლი, დაკტანჯა. ახლა დამღლის მე მასე ადვილად არ ვიღლები თქვენ ძალიან კარგად. მაგრამ კი ბატონო, მე ხო არ ვატყუებ მოსახლეობას. ეს რამდენად რეალიზებული იქნება? გასაკეთებელი არის აბსოლუტურად არის დამოკიდებული იმაზე. იმაზე არის დამოკიდებული, რამდენ ხმას მივიღებ მე ეხლა საპარლამენტო არჩევნებში. მივიღებ იმდენ ხმას, რომ ჩემი სიტყვა გადამწყვეტი იქნება ფინანსთა მინისტრისთვის, პრემიერ-მინისტრისთვის, თუ მე ვიქნები, თუ სხვა იქნება ამა თუ იმ თანამდებობაზე. სხვა რეალობა იქნება, მივიღებ იმდენ ხმას, რომ გამოვიდე, ესე ვთქვათ, ლაპარაკი ნამდვილად კარგი ვიცი, ახლა მაგას ვერ დამიწუნებენ და გული მოვიფხანო მეც და სხვასაც გული მოვფხანო, მაშინ იქნება სხვა რეალობა. მე ამიტომ მოვიკალი თავი, რასაც ქვია ბატონო დავით, მართლა მოვიარე მთელი საქართველო, შევხვდი უამრავ ადამიანს, 24 საათიან რეჟიმში ვმუშაობთ, იმიტომ რომ რა შეიძლება ბევრი ადამიანისთვის მეთქვა, რომ მეგობრებო, არავინ არ მოგატყუოთ. დიახ, ჩვენ მივაღწიეთ ოპოზიციურ პარტიებთან ერთად და ამისთვის მე ყველაფერი გავაკეთე იმას, რომ ესე ვთქვა, დღეს ჩემი არჩევნებში მონაწილეობას აზრი ქონოდა. ჩემთვის უმნიშვნელოვანესია, რომ მე გუნდი მყავდეს პარლამენტში. გახსოვთ, რომ ესე ვთქვა, მკბენდნენ და რაღაცა ხებს მესროდნენ, რომ ბურჯანაძე იმიტო წამოვიდა 2008 წელს, რომ მისი გუნდი არ შეიყვანეს პარლამენტში. ტაში უნდა დაგეკრათ ჩემთვის. პარლამენტის თავმჯდომარეობა დავტოვე, მეხვეწებოდნენ, რომ ოღონდ შენ იყავიო.
იმ ხალხს გუბერნატორებად და მინისტრებად დავნიშნავთ და მეუთხარი მე ეს ხალხი პარლამენტში მჭირდება რომ თქვენ ჭკუაზე არ იყოს ყველაფერი და იმ ჭკუაზე წაყვანილმა რა გვიქნა გვახსოვს ხო 2008-ში 9-ში 10-ში და ასე შემდეგ ხო და იმის მაგივრად რომ ტაში დაეკრათ რომ ქალმა პარლამენტის თავმჯდომარეობა დატოვა და ოპოზიციაში წავიდა იმიტომ რომ არ დარჩენილიყო მარტო ესე ვთქვა პარლამენტის წამყვანად და თავისი ჭკუის ხალხი ყолоდა რომ პარლამენტში ის საქმე ეკეთებია რაც წორად მიაჩნდაო ამის მაგივრად აქეთ დამიწყე შხუბი ხა გაღმა შეედავეო რა დიახ დღეს იმიტომაც ვცდილობ ყველანაირად რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი დავარწმუნო რომ მოვიდეს და ხმა მომცეს რომ მე კი არ ვიყო და რამდენიმე ადამიანი პარლამენტში მხოლოდ ჩემი არამედ სერიოზული გუნდით შევიდე რომელსაც პარლამენტის ყველა გადაწყვეტილებაზე ექნება ზეგავლენა ბატონო დავით და რომელსაც კოალიციურ მთავრობაში ექნება ზეგავლენა და მე ხარ რამდენადაც მიხვდი ჩვენ ცოტა დრო დაგვჭა და უბრალოდ ერთს ვიტყვი. კი ბატონო. დიდი მადლობა ბატონო დავით, ესე იგი იშვიათი შემთხვევა ხოლმე რომ წამყვანი ესე გაძლევს უფლებას და აღარ ამოგაღებინეთ ხმა. რასო პირი გავნინო, მომეწონა თქვენი ეს რევოლუციური იდეა დღეს რას თქვენ. მე ხვალ დილასვე გავალა აქ ეს სამგორის მეტროსთან და ვოგიწერთ ხელს. დიდი მადლობა. და რა მინდა იცით ბატონო დავით, ახლა მოსახლეობას ვუთხრა, რა თქმა უნდა, ბევრი პარტია ბევრ ამეს პირდება, ზოგი გავს, ერთმანეთ ზოგი არ გავს. მოდით ესე ვთქვათ პირდაპირ რომ აქ მარტო დაპირებებზე არ არის. მოდი ადამიანმა დასვას კითხვა რომ ვის შეუძლია ამ დაპირებების შესრულება. რამდენად რეალისტურია და ვინ არის ლიდერი რომელსაც ამის გაკეთება შეუძლია და პლუს კიდე ერთი რამეც ვთქვათ. ეხა საქართველოს შედის სოფლიოსთან ერთად ძალიან ტურბულენტურ ვითარებაში, ქარიშხალში პრაქტიკულად. ხო ზუსტად იცით ახლა რა ხდება. ეკონომიკა უმძიმეს მდგომარეობაში, პანდემია, ჩვენ კიდე ბორდერიზაცია, კიდე პლუს ომი კავკასიაში, რომელიც ესე ვთქვათ, რა გავლენას მოახდენს საქართველოზე, ეს კიდე საკითხავია და კარგს რო არაფერს არ მოიტანს ეს ფაქტი არის. ამიტომ ნამდვილად საჭიროა ხა პოლიტიკაში და ხელმძღვანელობაში და ხელისუფლებაში ადამიანი რომელსაც აქვს ძალა, გამოცდილება, უნარი რომ ავიდა კარგი გაარჩიოს ერთმანეთისგან და როგორც მინიმუმ მეზობლები არ გადავკიდოს. კი, გეთახმებით. მე ხა იმასაზე ძალიან მესიპატიურება ეს საბაბო აზრელოში. კი, ძალიან კარგი ახალგაზრდაა ნამდვილად. მასაც იგივეს ეუნებოდი, რაც ახლა საუბრი დასაწყის თქვენ გითხარით. ხიშრიკეური დამოკიდებულება იქნება პირველად არის ამ 30 წლის მანძილზე, რომ პორტფელების განაწილებაზე მოგიწევთ დისკუსიები. ართული მომავალი გაქვთ. აი ამ ნუ მე მგონი პირველ ნოემბერს არჩევნებია და თუ არა ვსდები 14-12 დღეში. ჩემთვის იქნება პირველი არც გადაგდების მცდელობა სხვების მხრიდან და აღვერი რამაც. იმედი ვიქონიოთ რომ შეიძლება. ეს პრეცედენტი ხო არ ყოფილა კოალიციური მთავრობისა და არ ვიცი, აი გაგიჭირდებათ, აი თუნდაც ის რომ ხოლო 700 მილიონი დომები მე თქვენგან გავიგე აგეთ. არა, ეს ნაწილი მხოლოდ რა თქმა რამდენს პირდებოდა ყველა პარტია, ვინც მოვიდა ხელისუფლებაში და ბოლო-ბოლო ხალხზე ყველა ცოტას ფიქრობდნენ. თუ შეძლებდა აი თუნდაც ამ იდეას შეიტანთ და თუნდაც ის რომ ბანკებს ერთი წლით მაინც რომ გადაუვადონ. არა, ამას აუცილებლად გავაკეთებ ბატონო დავით. ახლა ჯერ ერთი მართლა დაიხსნა ელემენტალურად. უკიდურეს მდგომარეობაში ხა მართლა რა ნახევარი საქართველოს ბანკებში ხო არ უნდა შეცვლეს და აბსოლუტური უიმედობაა ადამიანებში აფს და რაც მთავარია ეს ხო მართლა არ არის ადამიანების ბრალი აი წაკაში ჩემთან მოვიდა ახალგაზრდა კაცი ალბათ 40 წელსაც არ იქნებოდა რომელაც მითხრა რომ ქალბატონი 6 შვილი მყავსო მუშაობდი თურქეთშიო ну რაღაცა პატარა სახლი ავაშენე კრედიტი ავიღე რაღაცა და ეხლა შეიძლება ეს სახლი წაართვან ბატონო დავით 6 შვილის მამას იმიტომ რომ ის თურქეთში ვეღარ მიდის სამუშაოდ ეს ხო არ არის იმ კაცის ბრალი ეს ხო არ არის რომ ის გაზარმაც და ან მუშაობა აღარ უნდა ან რაღაცა ხო ადამიანი მზად არის რომ იმუშაოს თუ ჩვენ მას მივცემთ ანალოგიურ სამსახურს საქართველოში მას პრობლემა არ ექნება, რატო წავა ხა 6 შვილის мама და ცოლშვილის პატრონი თურქეთში, ხო? მაგრამ აი ესეთი რეალობაა და როგორ შეიძლება ამაზე ხელისუფლება მარი ფიქროს? ეთახმებით, ყოველ შემთხვევაში არ ვიცი, იქაო რომ გუბერნატორს მიმართოს ან იმას დეპუტატს და აი ბანკთან წერილით მივიდეს რომ კი, ჩვენ დავეხმარეთ, უბრალოდ დავდივით, უბრალოდ ჯერ ბოლომდე ვერ დავეხმარეთ, მაგრამ სამართლებრივად ჩვენ გავამზადეთ რაღაცეები, უთხარით რომ ყველანაირად ოდნავი მხარდაჭერაც ეყოფა ბანკის მართვას რომ შეუჩეროს ეს კრედიტების გადახდის ეს თარიღები და ჯარიმები და რაღაცა. ცოდვა ეგეთი ხალხი.
Ярвизе, раме рогорзина. Ай, ама, има срак, пенетазия, вин, мекацва, мероли, рогорзина, отгаме, родица, сесе, дракон, уликано, не ви, а гав, тик, чему то, я говорю, рогамо, сахлеби, да, цахме, ви супле. Арари, цивлизе, були митком, арари. Ара, и цит рогорель, патно, да, тай, магалита, тхо, гамо, сахлеба, сазоргарита, цари, да, уцхоечи, цари, маграм, не, схвати, что, сейчас, скажу, Испанец магазалиан, испанец итальян да зарал да машин, да машин шейкри, ба испанец банке бис ассоциации, бис банке бис президенте бис ассоциация да, каму итанес, када цхотиле баром, дрое бит видре экономикури кризиси, цота аршем субукте бода сахле битан, каму сахле баше чере бит. Хе га, сот. Рад обжобиан, хойла кама гебине, ай рад, рад. Калма тави дайцва, ай анис гамо да кадре би, а чен да шешпот да хойла да. Казу банки смартфоне би вирешно. Ма мере мајда ма исталува да одзови. Хафиз гадсма баро да ичире сара, мере датмез да ек арги да аргавакет. На хода ту гулија учудеба им банк санаме, ек шишвирис бамаз, ту ше учерепс, ето ба гојет че харес икнена. Гавнина, ма там ахареса, че ми сто мари хат, гудс педат гавна бит салия каркаме. Хвела смоги цодет гади твоятир, ој пхенда хели моацери там. Е, сари, ти де були сакме. Туки диам, тунда цо, хутаси атаси хел моцерат у шекро, да цан диди ципри, обе отхе диам умчевле бисада. Момова, парламент, ро дедеба, ес пакти, ро хутаси атас кацунда, Упро, адвилат, ше унгрев скарепс, еровни банки директор, да еква гагдо ни кеба. Автомат урат гава форме, туку сакан да дебо инициатива. Карги идеја гав, тиди мало баја, ми деја, но ес бетеро еб таро гав, тез пела за ефектор и гзаги нахија, да зан карки, ес идеја да ме сули тада гулит, вем хрове, ами деја, схваве, цавал, дилас да, ганц хадеба, смез дав цер. Ше уверти да ме деја, спирсес. Ме Маграм залиан да се ти стоса чино икнемат кој рот сабзан да видка пирадо мојцес. Пирадо мојцес. Као нино туги да да удастуре пика чем пирадо васас би утан ик тхен бичебс да гогоевс. Марта каргиарис унда гаче да се скредите пира да пиксирес. Тут целицад нахевари икнеба коронавирусио та соплюшо. Е целицад нахевит гад. Ше учере, ше учерот банке, ма гаи чирон, цела занди ди може би биак. Узармазари, узармазари. Ами дрегла, барто да арц каргаве нарапез, да га чиро, рамохте ба. Америка ше чире бе, кредитепс. Ка ми вакци од Амас Швенц, карги идеја, како чак твел. Калам нено буџена за гахта, демократија или мозрова, ертиани сакартвелост. Ертиен, сакартвело демократија. И се бабате, тоа е кога емоција мала пара ке, да, да, каргато веќе. Цели ертиен. Хо, балоба, малоба, како нино. Пара скај ве срулде, ба чеп се терши мајц, кадва тоа нино, сам се интересува новаци и да. Пара е ши дами чере, диди дебат е бикне ба. Гадач групе ба, мохте ба да диди, ама ти се шемсрени икне би тат знахе варзе. Ахуанди соршабат хамде.